საით გაგიწევია ეგ? ყაზბეგისკენ. აბა ხალხმა გამოიცა წინ აგვიანებს. ა ბეჟო, ბ ბეჟო, ც ბეჟო. ეგერ არის ჩვენი კოლონა. მეგრელები წინ დამდგარან ორნი, კაკულია და ვერულავა. აი, ვერულავამ დაღალაიქა. ინტერვიუებს. ვერულავა იძლევა, ბეჟომ გასაღები დაკარგა, რაღაცა ხდება. მიშვებენ, გამიშვებთ ოქროულზე. ნახოთ, შეიძლება. ეს პრობლემატური კლიენტები კი არ შემიძლია, საწოლს ასხავს მე. Я ვერ ვიცოდი მეთქი. Уйди, старуха, я в печали. მილიონიანი მარქანი. აიმე მადლობა. რა უნდა ამოგეღო მითხარი? არ ამოვიღე? არ დაგვინახია. აღებია. აღებია. ბეჟოს ამოღება არ შეიძლება. გამარჯობა. რას ასხავთ? პრემიუმს. იმენა კომუნისტებს დავიწო ვაფშე. პროდუქტს შევიძენთ ზოდიაქოს ქსელის ერთ-ერთ მაღაზიაში თბილისში, საბურთალოზე, იოსებიძის ქუჩა 66-ში. აი რაც თელავშია განთქმული ზოდიაქო, ზუსტად ის არის უკვე თბილისში. პატარა პრობლემა. აჩის მანქანაზე მოვედით სასტუმროში. ესეთი ლამაზი სასტუმროა. მოვიდნენ როგორც იქნა, მოვიდნენ. მე 15 წუთი ნახე რა დღეშია. ჭურჭელად ხუცესი. მე ხო მინაადაგურო ხო ძალიან მიყვარს ხო და მაგათი ხათრით ეს კუდი დავიფარე. ერთი ბუტერბროდი გაგეკეთებინა ჩემთვის. გაგიკეთე და წამართვე. ხევი კარგად შოგხვდაო. აჰა. ჩვენს გაცნობას გაუმარჯოს ჩემო. მιμზადებ გენსო რა, მე ცოლიან კაცი ვარ, თავი გამანები შენ ჭირი. მითხარიო ტრამვაიდან გადმომხვდარხარო და არაო და მაშინ თბილისელი არა ხარ შენ დედავატირე. ვერულავას ბებიას ხოლმე ჰქვია, ერქვა ვერეჩკა. ვერულავას ბებიას ვერეჩკა. ვიღაცის ტელეფონის კამერა გატყდება. გინდა სასწაული გითხრა? აბა. დედაჩემის მხრიდანაც ვერა ერქვა. შვილიშვილს დაუბრუნე სახელი ძმაო. ეხლა იმას მოფერებით ცაცას ეძახდნენ. ესე მოვეფეროთ ხოლმე. ცაცა ვერაჩკა ცაცა. წამოიღე. საიდან მოიტანე? მაინც ჩემთან მოცუცკდი, ხო? ნახე რა. წავედით ოფზე? ო, ამათმა არა, ჯერ გერგეტის ამბაზე ავდივარ. მინდი გადავდი გადა. რა გინდა გამოვიდა ძმაო. ჩირქველებს გაუფრთხილდი და ჩვენც გავუფრთხილდით. ვა! აბალი გაზი წყნარად შვიდა, არ უნდა წყნარად შვიდა. ნუ აი ეს არა უნდა ამცე არ დავუბრუნდე იმას. ე რას მელოდება რა წი გავიდა, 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 გავიდა. 21 მიეცი. იქ ნახე რეები ხდება. აქ ნახე რეები ხდება. გინდა იქით გაიხედე, გინდა აქით, ორივეგან დიდი სექსებია აქ. ძალიან დაბალი გაზით ნელა წამოყევი. რა მინდა და ეხლა? მაინც გაიჩარიჩა. მაინც გაიჩარიჩა. სასწაულო უფრო უძე ვიყავით. მოვატყავეთ იმენა იქაურ გზის პირს ვერ მოვშორდით. მოგმართავთ თაფს კაპიტანი ვერულავა. გაუმარჯოს ყაზბეგს, სტეფანწმინდას. ეს ზამში საიდანღა გაგახსენდა. რამდენი კადრი უნდა მომაჭრევინო? რა საქმე? მოჭრა და მერე აღარ იწევს. რატომ მიდიხარ? მიდი, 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 მიუყენე. ამას წესრიგი უყვარს, წყობაში უნდა ჩადეს. ბიჭო, ეს არის არქიტექტორი, გაიგე? ნახაზმა ეგრე უჩვენა ეხლა და უფ დააპარკინგა. მოვედი. მოაწევინე. საბურავები დაშვებულია, წავედით თავგადასავლებში. წავიდა სექსები. ვაი, კიდე. ვაი, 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 ვაი. კიდე უნდა გეშვა. ნელა! ნელა! აი რას ვაკეთებ? დავით გჯერა დავით შენი არ არის დამტკიცება საჭირო. ძალიან გავაბრაზე. ნინა გაგიჯდა. გაჭირვებულს. ოპ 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 ოპ! ჩახუტება და სიყვარული სუფრაზე ძმა. დავაი, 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 დავაი. ბრავო! მიდი, მიდი, არ გააჩერო, არ გააჩერო. სად მიდის ის? აჩი. ამოდი ჭამე და ადი. ნიკუშ! ამას არ აყვე. ეტყობა გაშალა რა ძალიან. პრუჟინა ამოხტა? პრუჟინა არის ამოადგინე. წავიდეთ? ერთი მანქანა? მე და შენ როგორც ყოველთვის. აი იქ მინდა რომ ავიდეთ ბეშო, აი. მაშინ ცალკე ხოა, მარტო ძროხები დადიან და ჩემი მანქანა. მოიცა, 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 მოიცა. პაპა დაიკარგა. ბავშვი წაიღო. გართმევინებ, ჩამოგართმევინებ. ეხლა არის ჩხოროწყუში. რა პანიკა. აბა, ჩაიბარე! აი აქ გავიჭერეთ წეღან და ვიღებ ისო. ვახ, აუ, არაფერი გეტყვი რა. გრუნჯიძე შეეცდება რომ ყველა ერთად დაგვკარგოს, ამიტომ ვუთხარი ბეჟო აქ არ არის თქო და შეგიწყალებთ. მოვედით. კვლავ სასტუმროში. ჩვენ ხო არ დავიწყოთ დროზე ადრე, პაპა. აი პატრონიანი ლოქიო ეხლა 23 ჭიქა არა მეგონდეს დაგებული. იქით რა ხდება? აბა სად არის? ჯობია. აი. და თამაში მიდის ოპერის სიმღერაში. მღერი მაინც ის რომ მღერში გიჭირავს ზედა კადრი. როგორ უნდა მოგვაწო? ასკანერე. მოდი უკვე მერე ეს რო შეჭამო თამაშის ბოლოს. გაჭირვებულები სადერძელო იყოს ორი გოგონას თამადობი. გოგო ეს სად აბა დააფიქსირე ისა. ბეჟო რა სიტყვი მაგაზე? აბა წეღან თაფლის არახიო. Now it's international. Before it was only Georgia. Удачи Грузии, удачи Латвии, удачи нашей дружбе. ვახ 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 ვახ. მოდივართ, მოდივართ. ლატვიელ კაცს გაუმარჯოს, რომელიც რო დღესდღეობით ქართულ სუფრაზე იმყოფება. მოგიჭახუნოს. შიგა ჩვენ არ არის. შიგა ჩვენ პასუხი ჩვენ არ არის. ჩვენი როგორ რო იციან ხოლმე სიცივეს. ეს პირზე რო აიფარება. ესენი ისე არის ისინი. ესენი ძაღლი რო ბუნაგში იკეტება. როგორია? კაიფუიუ. რა გინდა ოთახში ჯაბა? დედა არ მიშვებს. ჰა? დედა არ გიშვებს? ცხელი ყავა? ცივი? ვა, ეს ვინ არის? ალბათ სიმღერა სულ დამანათლებს ხო და მეც ვერი ყვავილების ეს იქნება შენი ხმა და მეც ვიყო. ჯიტო, გვრიტო, ჯიტო მარგალიტო და პაკრიშდება გზა მიშვა. აი როგორ დამყალა. ჩიტო, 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 ჩიტო. აი აი შენს მახლობლად მეც ვიყო. აი რატომ დაგეძე? ჩიტო, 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 ჩიტო. შენ ეზოში გადარგული ხე ვიყო. აი კადრი იწყება ცეცხლიდან და ხმები რა ისმის, როგორ გავაკეთოთ ბლომანჟი. და საუბრობს დავითა და ეკა. კი არა სამის ნახევარია. დაჟე. რაღაცა მე მეგონია ადრე ვიშლებით. რა? აი ბეჟო, ვიცოდი რომ დამდგარიყავი, ფაფა გაგიკეთე. ვაიმე, დიდი მადლობა. ცოტა გამიციე, ხო? ნახე, ნახე რას უქიშინებს. აი. ვანახო მამაშენს. მარტო საქართველოში ვარსებობთ 40 წლის ბავშვები. ესეც მალავს. მატო რა. დილა მშვიდობისა ჩემო. ორი წამის მერე დაიწყე მეთქი და. დილამ მოიცა ბიჭო. ნატორი და ორი წამია. აჰა. თელავის ზოდიაქოს ხორცპროდუქტების ნაწარმით. კარგად აყოფოს. აჰა. ირემა ირემ ბალახი მიაწოდაო. დღეს არ მინახი რა, უნდა ჩაგეხუტო, როგორ ახარ და? ეგ ეხა აიღე და სექსუალურად პირში ჩაიდე ეს. რა სექსუალ? მე მოიცა ერთი. აიღე ეს კადრი? მე კი ავიღე, მაგრამ შენ აიღე ეხა მე. შენ აიღე ეხა ქაბაბი. ეხა აი ამ კაცი არის ორი მანგლისელი და ორი მეგრელი. ეს კომაროვის ქვიზებში უნდა შევიტანო. ვინ არის ორივე ერთად მე? უნარებში. ალისა შენ არ უყარხარ გამოხმის მე. არ შევიკიდები და ეხა ეს არ ამოჭრა. რა მოვიდა ამ ახალ საკერავ მანქანას ე? ანუ მე ცოტა ხა ან ძაფი დავუთავ. ბეჟო არის, შეხედეთ სად მიდის რა. არანორმალური. ღმერთმა მშვიდობით გვატაროს ძმაო, აი ამ თაფლის არყით. აი ხა ვართ სოფელ ქარქუთში. ქალის მოსატაცებლად ხო არ მოიყვანთ? კი მიეუბნება რომ ბეჟისო ვერ ულაღაო რაღა დავითო რაღაცო გას რო ადგა ვერ მიდის მანქანაო. თითის წვერები დაწובה და ვერ აწובה მალამდე და დავით მე კი ოპ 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 გააჩერე! მე არის ადგილი მიშვერეთ ხალხო. ჩამოვედით. აბა.